თუ არა გვაქვთ ეს ეგრეთ წოდებული სპირტქურა არა უშავს, ხო გვაქვს რამდენიმე? მე მინდა რომ აი ასეც კი გავაკეთო, ანუ ის ესე ვთქვათ, გავაცხელო. უფრო ლამაზია ხოლმე თუ შევძელი. ეს კალცი-გლუკონატი გასა. ეს არის ჩვეულებრივად კალცი-გლუკონატი. რომელიც შეგვიძლია აპტეკებში. დიახ. ნატრი ცოტა ანუ ხილული ნიშნები, რომელიც ახლავს ქიმიურ რეაქციას. უნდა შევათბოთ. ხო. ერთი წუთი დამიჭირეთ. არა, არა, ეს თვითონ ეფექტი კი აქვს, როცა ასე ვახურებ სამკე დადგება მინდა. არ დადგა. არა, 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 არა. ეს აი ეს არის. არა, გამომიგრა, იმიტომ იყო კარგი ისა. ფორმას იცვლის უბრალოდ. და ეს არის თვალხილული. ახლა ყველას მახსოვს რო ეს იყო თოფრი კვადლები. გახურების შედეგად, ამას ფარაონის გველი ქვია. როცა აზბესტის ბადეზე ვახურებ ორ-სამს ვდებ ხოლმე და ძალიან ლამაზად ამოიზრდებიან გველის მრავალი წარმონაქმნები, ტოტებივით ამოიზრდებიან. ჩვეულებრივად. და ძალიან ლამაზია, მინდოდა იმიტომ წამომედე ეს ცეცხლ გამიგდე, რომ ორი-სამი ტაბლეტს რო დავდებ ხოლმე, აი ესე თაიგულივით ამოიზრდებიან მისგან და ბავშვებს ეს ძალიან მოწონთ. ამის კალცი გლუკონატი სჭირდება აპტეკაში. აი კარგი იყო. კარგი ორი-სამი ერთად დავწვავ, ხო? იმიტომ რომ ეფექტისთვის ხო, ბევრი გველები, ბევრი ამოვა ასე და კაი, ბევრი ამოვა. ისევ ამინთი აბა. ძალიან სამბეცნავია და ბავშვებს ძალიან მაგრა მოწონთ. ეს რომელ რაღაცას აკავშირებთ, ანა? ქიმიური რეაქციას დაიწვივი? აი ვინც მერე უბრალოდ ასე მოვკიდებ. ეს დაფშავდა. რო განახლოვდება. ой, ნახე როგორ განა. აი მინდა ყველას გაჩვენოთ როგორ იზრდება. აი მე რა მაგარია. აი მინდა რა მეც მომეწონა. არა მარტო ბავშვებს. კი, მაგაზე გამიჩნდა. ქაღალდიან კედელზე აი როგორ გამოიწვია და საიდაც ვახურებ. ისე გამოდის კედელი ზემოთ ქიმიის ხსები კარგია. რომელსაც ძალიან მარტივად და ძალიან ისე იაფად, ასე ვთქვათ, ჩაუტარებს მოსწავლეებს და კიდევ ერთხელ. ამას აძირება ბევრი რამ, ძალიან მარტივად, აი ისეთთან ერთად რაც იქ არის, ეხლა მე კი მაქვს წამოღებული ნამდვილად არ დამზარედია ზმარიც მაქვს და სოდას და თუ მეთქვით ამასაც შევუწევ. ეს ხო უბრალოდ აი ეს არის 10 ტაბლეტი კალცი გლუკონატი ირს 25 თეთრს. რა ილოცავს ქიმიაზე გაკატებები. ფიზიკა. ახლა ვიცოდი.